ყოველდღიურად USAID-ის საქმიანობის შესახებ ახალი სკანდალური ინფორმაცია ვრცელდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით და გამონაკლისი არც საქართველოა. ის, რომ USAID წლების განმავლობაში საქართველოში გაუმჭვირვალედ ხარჯავდა მილიონობით დოლარს, უკვე დადასტურებული ფაქტია. თუმცა განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს არჩევნებისა და პოლიტიკური პროცესების მხარდაჭერის პროგრამა. ამ პროგრამით 2019 წლიდან USAID-მა საქართველოში ჯამში 41 მილიონ დოლარზე მეტი დახარჯა, რაც იმას ნიშნავს, რომ USAID სოლიდური თანხებით შიდა პოლიტიკაში, ანუ არჩევნებში ერეოდა. USAID-ის აღნიშნული პროგრამისა და საქართველოში შემოტანილი სოლიდური თანხების შესახებ სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი და აღნიშნავს. USAID-მა პოლიტიკური NGO-ების გავლით საქართველოში 41,7 მილიონი ამერიკული დოლარი დახარჯა არჩევნებზე მოსახლეობის რაოდენობის თანაფარდობას თუ ავიღებთ ეს თანხა ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში უცხოეთიდან 3,78 მილიარდი ამერიკული დოლარის ჩასხმის ექვივალენტია. ეს შედარება კიდევ უფრო თვალსაჩინო იქნება თუ კი საფუძვლად ქვეყნების GDP-ს ავიღებთ. შეუძლებელია სხვა ქვეყნის არჩევნებზე 41,7 მილიონ ამერიკულ დოლარს ხარჯავდე და არანაირ ანგარიშვალდებულებას არ გრძნობდი ამ ქვეყნის მოსახლეობის მიმართ. USAID-მა, რომელიც 2020 წელს თავად იყო პარალელური დათვლის ყალბი შედეგების გავრცელების და არჩევნების აყირავების მცდელობის მონაწილე და 2024-შიც იგივე გააგრძელა, უნდა განმარტოს, როგორ ხდება, რომ ათეულობით მილიონი იხარჯება იმ ორგანიზაციებზე, რომლებიც ყოველ ჯერზე არჩევნების აყირავების მოთავეები არიან. გარდა ამისა, საინტერესო დეტალია, რომ USAID-ის პროგრამა, რომელიც საქართველოს არჩევნებსა და პოლიტიკურ პროცესებს ეხება 2019 წლიდან ფუნქციონირებს. 2019 წლიდან საქართველოში დღემდე 3 არჩევნები ჩატარდა, 2 საპარლამენტო და 1 თვითმმართველობის. საჯარო წყაროებიდან მიღებული ინფორმაციის შესაბამისად, 3-ვე არჩევნებში მონაწილე ყველა პარტიის ჯამური დანახარჯი 29 მილიონს აღწევს. გამოდის, რომ ჯამურად აღებულ ყველა ქართულ პოლიტიკურ პარტიაზე მეტი აქვს ასევე ქართულ არჩევნებში დახარჯული USAID. 41 მილიონი დოლარი. თუმცა ის თავს ანგარიშვალდებულად არ თვლიდა ქართველი ხალხისთვის გამჭვირვალე გაეხადა მისი გრანტები. ინფორმაციის ნაწილი საჯარო მას შემდეგ გახდა, რაც ჰაკერებმა USAID-ის გვერდი გატეხეს და ინფორმაცია ინტერნეტ სივრცეში განათავსეს. მანამდე კი გვახსოვს, როგორ ეწინააღმდეგებოდნენ გამჭვირვალობას USAID-ის მიერ დაფინანსებული NGO-ები და სხვადასხვა რადიკალი აქტივისტები. დღეს კი, მას შემდეგ რაც USAID-ის არაკეთილსინდისიერებაზე შტატებშიც ალაპარაკდნენ, საპარლამენტო უმრავლესობა გამჭვირვალობის კანონს იხსენებს და მის მნიშვნელობაზე კიდევ ერთხელ საუბრობს. ამას ჩვენ რო საუბრობდით, ამაზე პასუხი იყო რადიკალების მხრიდან, თითქოს ეს იყო რაღაც შეთქმულების თეორია, ღიმილით უყურებდნენ ამ ყველაფერს და ცდილობდნენ ეს სიმართლე ტყუილად გაესაღებინათ. ყველან ხო დარწმუნდა დღეს, ყველა აბსოლუტურად თელ სოფლიოში, რომ მართლაც უცხოური გავლენის გამჭვირვალეობის შესახებ კანონი იყო ქართული კანონი იყო და არის ის საკანონმდებლო სივრცე, რომელიც ქვეყანას იცავს მსგავსი ნეგატიური ინტერვენციების. Όλო პროცესები აჩვენებს იმას, რომ თავად ამერიკაში ყოფილა ცოდნის ნაკლებობა, რომ მათ არ ცოდიათ მაგალითად ის, რომ USAID არის ბოროტების თავშესაფარი. მაგალითად ის არ იცოდნენ, რომ თურმე გარე დაფინანსებები არ ემსახურებოდა კარგ საქმეებს და ხშირად ქვეყანაში პოლიტიკური ჩარევებისთვის იყო გამოყენებული ამერიკელების გადამხდელთა თანხები. იმას, რომ USAID კოლოსალური თანხებით საქართველოს შიდა პოლიტიკურ საქმეებში ერეოდა, რადიკალურ ჯგუფებს აფინანსებდა და ქვეყანაში რევოლუციურ პროცესებს ახალისებდა, მიანიშნებს მისი ყოფილი ხელმძღვანელის, სამანტა პაუერის აქტიურობაც გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ. საქართველო ახლა დგას ან ისე გამოიყურება თითქოს ევროპისკენ მიმავალ გზაზე დგას და ამ ამბიციების გარკვეული აღიარება ცოტა ხნის წინ მიიღო. უცხოეთის აგენტის მსგავსი კანონის ადგილი ევროპაში არ არის. შეშლილი რადიკალი. ასე შეაფასა დონალდ ტრამპმა სამანტა პაუერი და ყველა ის ადამიანი, ვინც USAID წლების განმავლობაში მართავდნენ. USAID-ის მართავდნენ შეშლილი რადიკალები და ჩვენ ვათავისუფლებთ მათ, შემდეგ კი მივიღებთ გადაწყვეტილებას. აღნიშნული განცხადებიდან მალევე USAID-ის სათავო ოფისი დაიხურა. თანამშრომლებს მეილები მიუვიდათ, რომ შეუძლიათ სამსახურში აღარ გამოცხადდნენ. ამერიკის განვითარების სააგენტო კი დროებით სახელმწიფო მდივნის მარკო რუბიოს დაქვემდებარებაში გადავიდა. როგორც ცნობილია, შტატების ხელისუფლებაში მსჯელობენ იმის შესახებ, რომ USAID-მა დამოუკიდებლად ფუნქციონირება შეწყვიტოს და სახელმწიფო დეპარტამენტის დაქვემდებარებაში გადავიდეს.
I'm the acting director of USAID. მე ვარ USAID-ის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი. USAID არ ფუნქციონირებს, ის უნდა შეესაბამებოდეს ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკას. ის უნდა შეესაბამებოდეს ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ ინტერესებს. ეს არ არის გლობალური საქველმოქმედო ორგანიზაცია. საუბარია გადასახადის გადამხდელთა დოლარებზე. ხალხი მარტივ კითხვებს სვამს, რას აკეთებენ ამ ფულით. ამერიკელი გადასახადების გადამხდელთა ფულით, როგორც ირკვევა, ფსევდოლიბერალური დღის წესრიგი და მისი უცხო ქვეყნებში გავრცელება ფინანსდებოდა. როგორც ტრამპი ამბობს, შეშლილი რადიკალები, ანუ USAID-ის მმართველები სხვადასხვა ქვეყანაში, როგორც LGBT პროპაგანდას, ასევე მათთვის არასასურველი რეჟიმების არადემოკრატიული გზით ცვლილებებს აფინანსებდნენ, კოლოსალური რაოდენობის თანხებით. თეთრი სახლის პრესპიკერი ამბობს, ეს დოკუმენტია მიზეზი თუ რატომ დაინტერესდნენ ილონ მასკი და სხვა პირები USAID-ით, თუ გადახედავთ სააგენტოს მხრიდან გაფლანგვისა და უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტებს, ნახავთ თუ როგორი გიჟური პრიორიტეტები ჰქონდა USAID-ის, რაზეც ორგანიზაცია ფულს ხარჯავდა. $1.5 მილიონი სერბეთის სამუშაო ადგილებზე ხარისხის გასაუმჯობესებლად, $70,000 ირლანდიაში მიუზიკლის წარმოებისთვის, $47,000 ტრანს ოპერისთვის კოლუმბიაში, $22,000 ტრანს კომიქსისთვის პერუში და ასე შემდეგ. თქვენი არ ვიცით, მაგრამ მე როგორც ამერიკელი გადასახადების გადამხდელს არ მინდა ჩემი ფული ამაში იხარჯებოდეს. საინტერესოა, რომ LGBT თემატიკა USAID-ის მიერ საქართველოში დაფინანსებული პროგრამის შემთხვევაშიც გვხვდება. პროგრამის, რომლის გრანტის მოცულობაც $26 მილიონ აღემატება. თუმცა USAID მხოლოდ LGBT პროპაგანდის დაფინანსებით არ შემოიფარგლებოდა უცხო ქვეყნებში და ის ხისტად ცდილობდა რევოლუციური პროცესების პროვოცირებას, რაზეც ყოფილი კონგრესმენი რონ პოლი საუბრობს, რომლის ვიდეოსაც სოციალურ ქსელ X-ზე ილონ მასკი აზიარებს. USAID არის საკვანძო კომპონენტი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ხელში მთელი მსოფლიოს მასშტაბით რეჟიმების ცვლილებების ოპერაციაში. USAID ხარჯავს მილიარდობით დოლარს ყოველ წელს არასამთავრობო ორგანიზაციების გამოსაკვებად, რომელთა მეშვეობით საზღვარგარეთ ჩრდილოვანი მთავრობები არჩეულ მთავრობებს, რომელთა შეცვლაც ამერიკელ ინტერვენტებს სურთ ამარცხებენ. შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის კატასტროფის უკან თქვენ USAID-ის კვალს ნახავთ. უკრაინიდან დაწყებული საქართველოთი გაგრძელებული USAID ერევა უცხო ქვეყნების საშინაო პოლიტიკასა და საქმეებში. ასეთი რამ ჩვენთან რომ მომხდარიყო, ეს ამერიკელებს გააცოფებდა. ეს არის მტკიცებულება, რომ Deep State-ის წარმომადგენლების მხრიდან ხდებოდა ლობირება დაფინანსების რევოლუციისა საქართველოში. თუ Deep State-ის დამარცხებას თავისი დაპირებისამებრ ტრამპი და მისი ახალი ადმინისტრაცია შეძლებს, მაშინ ჩვენ ყველანი ამას საკუთარ თავზე, საქართველოს ამ შემთხვევაში ამას გულისხმობთ, ვიგრძნობთ და ბუნებრივად გადატვირთვის პროცესი ერთი ათად გაიოლდება. წინააღმდეგ შემთხვევაში რაც ხდება დღეს, ასე გაგრძელდება, მაგრამ საქართველოს თავისი დამოუკიდებლობის უკვე მოპოვებული ხარისხიდან გამომდინარე შეძლებს, რომ თავის გადაირჩინოს და განვითარებას გააგრძელოს. საქართველოში რადიკალური პროცესების ორგანიზებისა და თბილისში ბოლო წლებში განვითარებული მოვლენების უკან არა მხოლოდ USAID-ის, არამედ კიდევ ერთი ამერიკული ფონდის, NED-ის კვალიც ჩანს. ის, რომ დემოკრატიის ეროვნული ფონდი ქვეყნების საქმეებში ერევა და ექსტრემიზმს აფინანსებს, შტატებშიც არ გამორჩენიათ. ჯერ ილონ მასკმა გააზიარა ვიდეო USAID-ისა და NED-ის შესახებ, სადაც ნაჩვენებია სქემა თუ როგორ იღებს და ხარჯავს NED ამერიკელი გადასახადების გადამხდელების ფულს უცხო ქვეყნებში არეულობების პროვოცირებისთვის. ვიდეო კოლაჟში მოხვდა საქართველოში განვითარებული მოვლენებიც, რომელსაც მაშინ გარედან დაფინანსებული ჯგუფები თვითორგანიზებულად ასაღებდნენ. შტატებში NED-ის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს გამოეხმაურა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი და ამერიკული ფონდის ქართულ გამოცდილებაზე კონკრეტული ფაქტები გაიხსენა. მას შემდეგ, რაც როგორც იქნა NED-ის საკითხი ამერიკის შეერთებული შტატების შიდა პოლიტიკურ დღის წესრიგში დადგა, უნდა გავიხსენოთ NED-დან როგორ და ვინ ცდილობდა საქართველოში სიტუაციის არევას. 2020-2021 წლებში NED პირდაპირ ერეოდა ქართულ პოლიტიკაში თითქოს და დამოუკიდებელი ტელეკომპანია პირველის დაფინანსებით, თითქოს და მედიის თავისუფლებისა და გამჭვირვალობის გაზრდისთვის. თუმცა, ამ კომპანიას ფლობდნენ და მართავდნენ რადიკალური პოლიტიკური პარტია ლელო და ოლიგარქი ხაზარაძე და მიზნად ისახავდა საქართველოს დემოკრატიულად არჩეული მთავრობის დამხობას. 2021 წლის ადგილობრივ არჩევნებამდე NED-ის დაფინანსებით ტელეკომპანია პირველმა გაუშვა პანიკის დამთესავი, ახლა უკვე დადასტურებულად. ყალბი გამოძიებების სერია ორი ახალგაზრდის ბაჩალიაშვილისა და შაქარაშვილის გარდაცვალების შესახებ. მიზანმიმართულად შეცდომაში შეჰყავდა საზოგადოება. ამ გარდაცვალებებს აკავშირებდა მთავრობის ქმედებებთან ან სავარაუდო გამოძიების ნაკლებობასთან. უფრო მეტიც, NED-მა უარი განაცხადა იმ არასამთავრობო
ორგანიზაციების სახელების გამჟღავნებაზე, რომლებმაც 2021 წლის შემდეგ ამერიკელი გადასახადების გადამხდელების ფული მიიღეს ნედის მეშვეობით. მიუხედავად ჩვენი მრავალჯერადი მოთხოვნისა და მათი დაპირებებისა, ნედის ხელმძღვანელობამ, მათ შორის ნედის მაშინდელმა თავმჯდომარემ კენ ვოლაკმა და რეგიონულმა დირექტორმა მირიამ ლანსკოიმ არასდროს მოგვაწოდეს თუნდაც მიახლოებითი ინფორმაცია ნედის ოპერაციების მასშტაბისა და ქართულ პოლიტიკაში ჩარევის შესახებ. რადიკალური ოპოზიციის მიერ გასულ წელს მოწყობილი საპროტესტო აქციების დროს ნედის პრეზიდენტმა დეიმონ უილსონმა პირადად მიმართა ქუჩაში შეკრებილ ხალხს სიტყვით, რომელიც სერიალ სამშობლოს ესთეტიკას მოგვაგონებდა. სრული მხარდაჭერა აღუთქვა მათ მაშინ, როდესაც ანტისამთავრობო პროტესტები ძალადობრივ ხასიათს იღებდა. ეს მხოლოდ აისბერგის წვერია, რაც ჩვენთვის ცნობილია. მრავალრიცხოვანი რადიკალური, ვოუკისტური დეზინფორმაციის გამავრცელებელი პარტიებისა და ორგანიზაციების დაფინანსების გამო ნედი მართლაც შეიძლება თაღლითური ორგანიზაცია იყოს. მაშინ, როდესაც ორი ყველაზე დიდი დონორი ორგანიზაციის შესახებ კითხვები არსებობს, თუ რამდენად შეესაბამებოდა მათ მიერ უცხო ქვეყნებში დახარჯული მილიონები გაცხადებულ მიზნებს, ლეგიტიმური კითხვები ჩნდება სხვა ფონდებთან დაკავშირებითაც. ქართულ რეალობაში ერთ-ერთ ასეთ ფონდს წარმოადგენს EID, იგივე ევროპის დემოკრატიის ფონდი, რომელსაც ნედის ევროპულ ფილიალადაც მოიხსენიებენ. პრინციპი აქაც იგივეა, იმ განსხვავებით, რომ EID ევროპელი გადასახადების გადამხდელების თანხებს განაგებს და მიმართავს სხვადასხვა ქვეყნებისკენ, მათ შორის საქართველოშიც. ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის აღიარების შემდეგ, რომ საგარეო დახმარების ქოლგის ქვეშ შიდა პოლიტიკაში მავნე ჩარევა ფინანსდებოდა, გასაკვირი აღარაა, რატომ ააჯანყეს დონორებმა მათი NGO-ები გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შექმნა საგარეო დახმარების, გასაჯაროების და გადამოწმების პროცესის წამოწყების მაგალითი. ამის ფონზე სხვა დონორების უმოქმედობა მიუღებელია, უნდა გადამოწმდეს და გასაჯაროვდეს ბრიუსელიდან და სხვა დედაქალაქებიდან ქართულ პოლიტიკაში დახარჯული თითოეული ცენტი. დადასტურებული ფაქტია, რომ ევროპული EID ქართულ პოლიტიკაში ერეოდა. პირველი, ის აფინანსებდა NGO სექტორს, რომელიც თავის მხრივ აქტიურად შემოვიდა პოლიტიკურ პროცესებში და NGO რევოლუციის მოწყობაც კი სცადა. მეორე, ევროპის დემოკრატიულმა ფონდმა ნიკა მელიას გირაო გადაიხადა. მესამე, EID აფინანსებდა ექსტრემისტულ ორგანიზაციად ქცეულ სირცხვილიას, რომელიც მოლოტოვის სროლის რომანტიზებას ეწეოდა და პოლიციელების დამწველის მხარდასაჭერად კამპანია „მე ვისროლე“ აწარმოა სოციალურ ქსელებში. ასევე თუ დავაკვირდებით EID-ის ბორდის წევრებს, აღმოვაჩენთ ნაცლობისტ ევროპარლამენტარებს, რაც თავისთავად მიანიშნებს, თუ რეალურად რა მიზნებისთვის იხარჯებოდა ფონდის თანხები საქართველოში. ასე რომ საგარეო დახმარების გამჭვირვალობის აუცილებლობაზე უკვე შტატები საუბრობს. მსოფლიოში უმსხვილესი დონორი ორგანიზაცია USAID შიდა აუდიტს დაექვემდებარა. ახლა საინტერესოა, გაიმეორებს თუ არა ამერიკული გამჭვირვალობის პროცესს ევროკავშირი და ახლა მაინც გახდიან თუ არა საჯაროს რეალურად რაში იხარჯება ევროკავშირის მოქალაქეების ფული საქართველოში.